ჩვენთან თვითმმართველობა ფეხსით გავს და ამიტომ საჭიროებს რეფორმირებას. საპარლამენტო უმრავესობის წევრი თვითმმართველი ქალაქების რაოდენობის შემცირების საკითხზე ხმაურება. გია ჟორჟოლიანის შეფასებით თვითმმართველობის დახვეწაზე მსჯელობა აჟიოტაჟის საგანი არ უნდა გამხდარიყო, რადგან ამ ეტაპზე კანონ პროექტი ჯერ არ არსებობს. მისივე განმარტებით ასევე დაწყებულია მუშაობა ტერიტორიულ ერთეულებში სახალხო კრების მიერ სათათბირო ფუნქციით ტერიტორიული საბჭოების არჩევაზე, რაც ხელს შეუწყობს რეგიონში დემოკრატიული მართველობის გაძლიერებას. ჩვენთან თვითმმართველობა ფეხს იდგამს, ისე რომ ჩვენ მუდმივად არ ვხოთ თვითმმართველობა, არამედ ზოგადად მართველობა. ეს საჭიროებს ძალიან სერიოზულ გააზრებას, გაცნობიერებას, რეფლექსიას, ანუ ფიქრს იმაზე და განსჯას იმისას, თუ როგორი არის ჩვენი ვითარება, მათ შორის ადრე მიღებული გადაწყვეტილებების გადახედვასაც, თუ ასეთი საჭიროება არსებობს, რა გაჯიუტება და გაჯიქება ამაში არ. ეს რასაკვირველი არ ნიშნავს იმას, რომ გინდა თუ არა ასეთი გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ამაზე მსჯელობა არის ნორმალური, ბუნებრივი, ეგრეთ წოდებული, აი სადაც წმუნებულები არიან ან დღევანდელი ტერმინოლოგიით გამგებლის წარმომადგენელი ტერიტორიულ ერთეულებში, მოიხსენებათ ხო ეს რაც არის. აი იქ სახალხო კრების მიერ, ანუ მთელი მოსახლეობის მიერ ეწოდებული ტერიტორიული საბჭოების არჩევა სათათბირო ფუნქციით, რამაც მე მგონია, რომ ძალიან სერიოზულად უნდა შეუწყოს ხელი დემოკრატიული მექანიზმის გაუმჯობესებას.